ხელები შემიგზავნურავი ეკოში. ეკო არის აუდიო-ვიზუალური ინსტალაცია, რომელიც მსოფლიო წიგნის დედაქალაქს ფარგლებში მე და ჩემმა გუნდმა პოსტრედში გავაკეთეთ. პერსონალური გამოცდილება, რომლის დროსაც მარტო უნდა იყო, როდესაც მიხვალ არტარია გალერეაში, ან მეგობართან ერთად, მაგრამ თვითონ ოთახში შედიხარ მარტო, გაქვს პლანშეტი, 10 წუთის მანძილზე ექო გისვავს კითხვებს და ამ კითხვების მიხედვით შენიღებ გადაწყვეტილებებს. აქ არ არის სწორი ან არასწორი პასუხი. ყველა გადაწყვეტება არის სწორი, უბრალოდ ყველა გადაწყვეტებას თავისი გზა აქვს. რა არის შიგნით მაგაზე არ დავკონკრეტდები, მინდა რომ თვითონ ნახოს სტუმარმა. ჩემი ზრდ მნიშვნელოვანია რომ მიხვდეთ რას გულისხმობს ექო როგორც გამოცდილება. ეს არის გამოცდილება, სადაც ჩვენ ადამიანს ვალაპარაკებთ, სტუმარს ვალაპარაკებთ საკუთარ თავთან და ასევე უტოვებთ საშუალებას ინტერპრეტაციის. 12 თებერვლიდან 6 მარტამდე იქნება არტარია გალერეაში. დაჯავშნა შესაძლებელი იქნება საიტზე project.eco.g. არის აბსოლუტურად უფასო. ეს იყო ჩემი ერთ-ერთი სურვილი, რომ არ ყოფილიყო რომელიმე სოციალურ ფენაზე მიმული ექოს გამოყენების შესაძლებლობა. ეს იქნება პირველი კონტაქტი, რის მერეც უკვე დაიწყება ეს დიალოგი საკუთარ თავთან და საბოლოო ჯამში ჩემი სურვილით საკუთარ თავთან დამეგობრებით და საკუთარ თავის პოვნით დამთავრდება.